იცით საგანგებოდ გავაკეთეთ ისე, რომ ეს არ იყოს წმინდა ესეთი აკადემიური და მხოლოდ სახელოვნებაცოდნეო ან ისტორიული და ის არის შედარებით მარტივი ენით, სტრუქტურაც აქვს ისეთი, რომ ადვილად აღსაქმელია და ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან ფართო მკითხველისთვის არის განკუთვნილი. ნიკოლოზ, მოგვიყევით თუ შეიძლება ამ მონოგრაფიის ჯერტი როგორ გაჩნდა მისი იდეა, თქვენი თანამშრომლობა როგორ გადაწყდა და შემდეგ რას წაიკითხავს მკითხველი ამ წიგნში? მადლობა, იცით რა, მე ეკა ამაზე უფრო კარგად ისაუბრებს, მაგრამ მე შემიძლია რამდენიმე სიტყვით გითხრათ, რომ ეს იდეა მისი ჩაისახა საუბნელი ოქსფორდის უნივერსიტეტში, როცა ეკა მაშინ იყო ჩამოსული მოხსენების დასაკითხა წმინდა გიორგის შესახებ და მაშინ გაჩნდა იდეა, რომ გაკეთებულიყო ასეთი უფრო დიდი ყოვლისმომცველი პროექტი, სადაც არა მარტო ერთ წმინდანზე, არამედ ასეთი გლობალური ისტორია იქნება უნდა მოყოლილი. ეს იყო ეკას ხელმძღვანელობით, ეკამ შეიტანა პროექტი რუსთაველის ფონდში, რუსთაველის ფონდისგან მიიღო დაფინანსება, პროექტში მონაწილეობდა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ვიყავი მეც. და გაგრძელდა საკმაოდ დიდხანს, როგორც ხდება ხოლმე რამდენიმე წელი, იმიტომ რომ ეს პროექტი მოიცავდა არა უბრალოდ ჯდომას და წერას, არამედ მრავალრიცხოვან ექსპედიციას, ძალიან ბევრი თვე დავყავით, ეკამ ვიდეო ბევრად უფრო მეტი ვიდრე მე, საქართველოს ყველა კუთხე კუნძულში, სვანეთიდან დაწყებული კახეთით დამთავრებული სამხრეთ საქართველოში, ეს მოიცავდა ადგილზე კვლევას, მოიცავდა ფოტოგრაფირებას, ახალი მასალის გამოვლენას და რაც თავია ბევრ ურთიერთობას სხვადასხვანაირ ადამიანს შორის. ხელოვნებაცოდნე არის ეკა, მე არ ვარ ხელოვნება, მე უფრო ისტორიკოსი ვარ, მაგრამ ამ პროექტში იყო ანთროპოლოგიც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ და ალბათ ეკაც ამეთანხმება, რომ ამ წიგნის დიდი ღირებულება, უპირატესობა და ღირსება სწორედ ამაში არის, რომ ის გათვლილი არის ბევრნაირ ადამიანზე. ბევრი სხვადასხვა მეთოდოლოგიით არის დაწერილი, მაგრამ მიუხედავად ამის ბევრი სხვადასხვანაირი გემოვნების ადამიანის მიერ არის დაწერილი, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ შევეცადეთ, რომ შეგვექმნა რაღაც ერთი მონოლითური ამბად მოგვეყოლა, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება როგორც რაღაც პირველკურსელი სტუდენტისთვის, ისე პროფესიონალი ხელოვნებაცოდნისთვის ან ისტორიკოსისთვის, რომელიც რაღაც კონკრეტულ კითხვებზე ეძებს პასუხებს. ერთი მხრივ ეს და მეორე მხრივ ეს არის არა მხოლოდ ამ კონკრეტულ რაღაც კულტურის ამ კონკრეტული ფენომენის შესახებ ამბავი, არამედ რაღაცნაირი შესავალივით იქნება ზოგადად შუა საუკუნეებში მთელი თავისი მრავალფეროვნებით რა. ქალბატონიკა, თქვენ როდიდან დაიწყო ამ წიგნზე მუშაობა? არა უშუალოდ წერის პროცესი, როგორც ნიკოლოზ მოგზაურნა, არამედ როდიდან გახდა ეს საკითხი თქვენი კვლევის საგანი? იცით, აი როგორც წმინდა გიორგი, როგორც ვთქვა, წინამძღვარი წმინდა მეომრებისა საქართველოში და მე მგონი ყველგან, აი ეს ისტორია დაიწყო წმინდა გიორგით. აი სწორედ მაშინ, როდესაც მე დავიწყე ჯერ იქზე მუშაობა წმინდა გიორგის მოხატულობაზე და მერე უცხოეთში ერთ-ერთ სემინარზე წარსადგენად მოვამზადე წმინდა გიორგის თემა და სწორედ ამ თემით რომ მე მოვხდი ოქსფორდში. ამიტომ მუშაობა დააწყებულა დაახლოებით 2000 სულ მცირე 16 წლიდან. ოღონდ საკუთრივ ეს პროექტი დაიწყო 2020 წლიდან და უბრალოდ დაემთხვა პანდემიას, იყო ძალიან ბევრი სირთულეები, სწორედ მოგზაურობასთან დაკავშირებით და რამდენადმე დაგვაგვიანდა. და დიდი მადლობა შოთა რუსთაველის ფონდს იმისთვის, რომ დაგველოდა და მოგცა შესაძლებლობა დაგვესრულებინა ეს წიგნი. ასევე დიდი მადლობა მინდა უთხრა საზოგადოება ივერიისამ, რომელმაც ხელი შეგვიწყო, რომ ეს ასეთი პოლიგრაფიული დონის აყოფილიყო, იმიტომ ამ წიგნისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის პოლიგრაფიულ ხარისხს, რა კი 400-მდე ილუსტრაცია. და როგორც ერთ-ერთმა შვეიცარელმა, უბრალოდ ფრანგმა ღვთისმეტყველმა გვითხრა, ეს არის წიგნი, რომელიც იძლევა ქართული ხელოვნების ანთოლოგიას. მე მგონი ძალიან ისეთი კარგი კომპლიმენტია. ნიკოლოზ, ეს არის ორენოვანი გამოცემა. რამდენად საინტერესო იქნება, როგორი მოლოდინი გაქვთ ის დაუშვათ ინგლისურენოვანი მკითხველისთვის? პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა, რომ ინგლისური ვერსია არ არის ქართულის პირდაპირ თარგმანი. არამედ ეს არის ესე ვთქვათ ადაპტირებული არის არა ქართველისთვის, ხო? ახლა ბევრი რაღაცა იგულისხმება, რომ ჩვეულებრივმა მკითხველმაც მარტო იმიტომ რომ ქართველია რაღაცები თავისთავად იცის, რაც ინგლისურში ასე ცხადია ვერ იქნება. ამიტომ ეს არის მორგებული დაახლოებით იმავე დონის, ესე ვთქვათ პროფესიონალურად განათლებულ ინგლისურენოვან მკითხველზე. საინტერესო რომ არის ეს უკვე დადასტურებული, ძალიან დიდი და კარგი გამოხმაურება აქვს უკვე. ზოგადად არაქართულად მსგავსი ნაშრომები იწერება, მაგრამ მაინც ისეთი გასავალი არ აქვს, როგორც თქვათ ევროპაში გამოცემულ
აკადემიურ ლიტერატურას. ამიტომ ჩვენი ამოცანა იყო, რომ მაქსიმალურად მივახლოებულიყავით თქვათ ევროპულ და ანგლოსაქსონურ სტანდარტს, როგორც პოლიგრაფიული, ისე რედაქტირების, ისე შინაარსით და ასე შემდეგ. ინტერესი ყოველთვის ძალიან დიდია ქართული მასალის მიმართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან პოპულარული წიგნი გახდება და მე მგონია, რომ უკვე არის. უკვე არის 7-3, იცით რაც ჩვენ ნახეთ, უკვე 7-3 ნახვა და ჩამოტვირთვა აქვს აკადემია ედუზე. ხო, რაც თავარია, ეს არის ასევე ელექტრონული ფორმატითაც არის გავრცელებული, ამიტომ გავრცელება უკვე ძალიან დიდი აქვს და რაც ნახეთ მსოფლიოს მოედო. როგორ ჩაიარა წიგნის წარდგენა? რამდენად დიდი იყო ინტერესი აი უშუალოდ წარდგენის დღეს და ვინ ესწრებოდა ქართული თუ უცხოენოვანი აუდიტორია? იცით, უცხოელი სტუმრებიც ყავდა, მაგრამ ძირითადად ქართული საზოგადოება და საინტერესო არის ის, რომ თქვათ აკადემიურ საზოგადოებასთან ერთად იყვნენ ადამიანები, რომლებიც აი თქვათ Facebook-ის ინფორმაციის საფუძველზე მოვიდნენ თავისი ინიციატივით და მე მგონი ძალიან ბევრი ხალხი იყო და ძალიან საზეიმო იყო ეს პრეზენტაცია. და ძალიან სასიხარულო ყველასთვის, განსაკუთრებით გიორგი ჩუბინაშვილის ცენტრისთვის, იმიტომ რომ ეს წიგნი სინამდვილეში გაკეთდა სწორედ აი ამ ტრადიციებზე დაყრდნობით, გიორგი ჩუბინაშვილის ინსტიტუტის ტრადიციებზე დაყრდნობით. აი, რამდენად საინტერესო იყო თქვენთვის, როგორც ავტორებისთვის, უშუალოდ წერის პროცესი, მუშაობის პროცესი, ამ წიგნზე მუშაობის პროცესი, აი აღმოჩენების თვალსაზრისით, ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით, რა მოგცათ ამ პროცესმა? ამაზე შევა მეც გავცე პასუხი, რომ მე ბევრად ნაკლებად კომპეტენტური ვარ ვიდრე ეკა, მაგრამ საპირისპიროდ ბევრად უფრო მეტი ვისწავლე ამ პროცესში. იმიტომ რომ ეს პროცესი არ იყო რა თქმა უნდა მარტო კითხვა, ეს პროცესი იყო ადგილზე ყოფნას მოიცავდა, ყოფნა ამ სიტყვის ძალიან ფართო გაგებით, არა უბრალოდ მისვლა და ნახვა იმ ძეგლის, არამედ იქ მუშაობაც, იქ ურთიერთობა იმ ადამიანებთან, ვინც ამ ძეგლებს უვლიან. და ამ წიგნის წანამძღვრებშიც გვაქვს ეს ნათქვამი და ერთ-ერთი განსაკუთრებით მადლიერი ჩვენ ვისიც ვართ და ვისი დამსახურებაც არის, რომ ეს შესაძლებელი გახდა, ეს არის სვანეთის ეკლესიების მცველები. ცალკე ესეთი პროფესია, მაგრამ მოწოდება არის ადგილობრივების ოჯახების მისია, ეს ამაში არიან მთელი ოჯახები არიან ჩართული. ამიტომ ჩემთვის პირადად ეს იყო არა მარტო იმ ხელოვნების ნიმუშების ნახვა, არამედ მთელი ამ ეკოლოგიის, ესე ვთქვათ, ეკოსისტემის ამ ძეგლისა. მე პირადად ეს ვისწავლე და შევეცადი ყოველ შემთხვევაში, რომ ეს გადმოცემულიყო ამ წიგნში, მაგრამ არა მარტო ამ წიგნში, არამედ ყველა ჩემს მომავალში ასაც გავაკეთებ. ამიტომ ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და მათ შორის, რა თქმა უნდა, ურთიერთობა ჩვენ შორისაც, იმიტომ რომ ეკასგან იმდენი რამე ვისწავლე, რომ ცხოვრება გამყვება ალბათ პროფესიულად. მე შემიძლია ვთქვა, მე ვხუმრობდი კიდეც, რომ ტატო, შეხარ ჩემი მასწავლებელი, იმიტომ რომ ხო, ესე რომ ძალიან, მე მგონი ძალიან სასარგებლო იყო ყველასთვის. და რაც მთავარი, აი გუშინ მე მგონი ძალიან საინტერესო იყო, სწორედ ბატონმა სამსონმა თქვა, ლეჟავამ, რომ ეს არის წიგნი, რომელიც კიდე ახალ პერსპექტივებს ხსნის და პრაქტიკულად აყენებს ახალ საკითხებს, იმიტომ რომ აი წმინდა მეომრები მაინც ასე თუ ისე ძალიან შესწავლილი საკითხია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ წიგნში შევიდა მაგალითად ისეთი მოხატულობები, რომელიც აქამდე საერთოდ ცნობილი არ იყო, ისეთი ძეგლები, გადათარიღდა რაღაც ძეგლები, აი ვთქვათ, იგივე ძალიან საინტერესო ექსპონატია, დაუშვათ ქუთაისის მუზეუმში ტრიპტიქონი, რომელიც მე-16 საუკუნით თარიღდება და სინამდვილეში არის ნამდვილად მე-13 საუკუნე და რაც მთავარია, დიდი ალბათობით ეს არის აი ეს ცნობილი ქეთევან დედოფლის სანაწილეს ბუდე. ამიტომ აი ეს არის კიდე საკითხები, რომლებიც ახალ კვლევებს და იმედია ახალ კვლევებს მოგცემს კიდე და რაღაც ახალ კითხვებსაც დასვავს. აი რამდენადაც წიგნი არის უხვად ილუსტრირებული, შეიძლება ითქვას, ჯგუფი მუშაობდა ამ წიგნზე, ფოტოგრაფები ყავდათ, რომლებიც იღებდნენ თავად, ანუ ახალი ილუსტრაციებით არის გაფორმებული? კი. იცით, კი, ჩვენ ყავდა ძირითადად ორი ფოტოგრაფი და ეს არის ზურაბ ცერცვაძე და ნიკოლოზი, ჩვენი ცენტრის ფოტოგრაფი, მაგრამ აი აქ ძალიან საგანგებოდ მინდა აღვნიშნო კიდე, რომ ძალიან დიდი მასალა შესულია მაქს პლანკის ინსტიტუტის ფოტოარქივიდან და ასევე ჩვენი არქივიდან და ის სრულად სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ჩუბინაშვილის არქივის ფოტოები არის თავისი ხარისხით მართლაც სრულებით გამორჩეული.
გამორჩეული, აი ნამდვილად. პრინსტონის დავუშვათ ჩვენ ძალიან ბევრი ფოტო უფლების მიღება დაგჭირდა თქვა უცხოეთში. აი ჩვენი ფოტო არქივის ფოტოები არის ხარისხით ნამდვილად გამორჩეული. ესე რომ და კიდევ რა თქმა უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებიც აი ესე გვაძლევდნენ ფოტოებს, ჩვენ ვიცოდით რომ თქვა ამა თუ იმ ძეგლზე მუშაობდნენ და ესე რომ ძალიან დიდი კოლაბორაცია შედგა აი ამ უამრავ ადამიანს შორის. სინამდვილეში ავტორი არის 5. ეს არის ტატოს აქვს შესავალი, აქ არის რამოდენიმე თავი ჩემი, კიდე არის თამარ დადიანის თავი, რომელიც ეძღვნება თევდორე, წმინდა ორწმინდა თევდორეს, ევსტატე პლაკიდა არის ჩემი და ირმა მამასახლისის თანაავტორობით და ბოლო თავი, რომელიც ეძღვნება ლიტურგიკულ ნაწილს, მე ამ თავს ვეძახი ესე ვთქვათ გამაერთიანებელ თავს, ის ეკუთვნის ტატოს და ქეთი მამასახლის